ძალიან კარგი საღამო იყო. ავერჩი ძალიან. ახლა ჩემი კოლეგები როგორ შრომობდნენ და საქმიანობდნენ. იქ რესტორანიც მომეწონა, იმედი მაქვს რომ მოვალთ ხოლმე მეგობრებთან ერთად. ეს იყო ძალიან ბედნიერი დღე. სახალი, ძალიან საყვარელი. დავაგემოვნე, ვიყავით ობიექტურები. ბედნიერი მე რა ვიცი? ანუ რა გული, ხო რა თქმა უნდა იყო. შეფასება აბა, ისე სხვადასხვა ყველა რა კარგი მეოჯახი ყოფილა, ყველა კარგად იცოდა. საჭმელების კეთება. არა, ძალიან პრეტენზიული რა და შესაძლოა მეთქვა გოგოები ისე კარგად აკეთებს და არწევდნენ თავის საქმეს, რომ ჩემი ძალიან მარტივი იყო მაგაში და სინამდვილეში გემრიელესი იყო. საღამო იყო აიქოლებრივი და მე ვფიქრობ, რომ ეს ისე კიდე სადაც ინექშირად უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ყველაფერი გემრიელესი იყო. მეთქვა არაპროფესიონალები აკეთებული იყო, ძალიან გემრიელი და წარმომიდგენია პროფესიონალი ძარეული, როდესაც მოკიდა მე ხელს აკეთებს და ასე აკეთებს შესაბამისად. მართლა არაჩვეულებრივი ადგილი ჩემს დიდი სიმწიფეზე იყო დაკავშირა და ესეთი არაჩვეულებრივი გარემო. თული მისი არ მქონდა, იმიტომ რომ კულინარია ძალიან მიყვარს. ამიტომ როგორც ამირეკას მაშინ ძალიან გამიხარდა და მგონია რომ კარგად გავარჩიე. თან ძალიან გახარებული ვარ გავიმართოთ და ძალიან სასაცილოა რომ მარჯვენა ხელში ყავლები მიჭერდი და მარცხენა ხელში უზარმაზარი არაკი და შევთანხმდით რომ 4 ვენი ერთად დავლოთ ამ არაკს. იმედია გადავჭები. რესტორანი ძალიან მომეწონა. თავი კერძი, იხვი, რომელიც მივირთვი, იყოდან ეგებრიელი და ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც დაპატიჟა და ვინც ამ ყველაფრის ორგანიზებაში მიიღო მონაწილეობა.